გადაწყვეტილება მიიღო ამ ადამიანმა თქვენთან მიმართებაში, ანუ დადგა არჩევანის წინაშე და უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. აი რა მიიღო? ძალიან დარდობს, ძალიან სევდიანია, გაწმილებულია, ვერ პოულობს გამოსავალს. ეხლა ამ ახლო მომავალში, აი ამ მომენტში სტაბილურ ურთიერთობას, სტაბილურ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში ვერ პოულობს, ამიტომ გადართულია დროს ტარებაზე და რო დაივიწყოს ეს ნამდვილი პრობლემა, ნახეთ, გადასულია დალევაზე, ალკოჰოლის სასმელი, ეიფორია, ნუ ამოდის აქ. ქაოსურად აქ, ანუ ეხა ტვინიც კი არ უმუშავებს და აი ესე ივიწყებს რა, მოკლედ, თითქოს პრობლემა თვითონ მოგვარდება. ესეც, რა თქმა უნდა, არის მისი პირადი ურთიერთობის დანაკლისი, ძალიან დიდი დარტყმა, ან სამკუთხედი, ან დარდი, ნუ არა აქ რა, პირადში აქ გულგაცრუება ამ ადამიანს, ყავს შვილები, ნუ უმეტეს შემთხვევაში თუ არა და წარსულ სიყვარულზე ფიქრობს, თუ შვილები არ ყავს და ერთადერთი რაც აბედნიერებს ან შვილებია, ან წარსული სიყვარული, ნამდვილი სიყვარული, რომელიც ჰქონდა. და სავარაუდოდ ეს ხართ თქვენ. ანუ ამ შემთხვევაში ასე მცემს კარტი პასუხს, საჯარო გაშლაა. პირადში ჩანს ყველაფერი. თუ მოგეწონა, თუ ანუ რაღაცნაირად რეზონირდა, გამაგებინეთ და ოცნებობს ეს ადამიანი თქვენთან შეხვედრაზე და სიყვარულზე. თუ რა უშლის ხელს, ამას გავიგებთ უკვე პირად გაშლაში.